თავის აღამშვიდობის. აღამშვიდობის, მოგესალმებით. Მოკლედ, პირდაპირ კითხავთ, აი 11 წლიანი პაუზის შემდეგ რუსეთ საქართველოს შორის პირისპირ შეხვედრას როგორ შეაფასებთ ამის დავით? ხო, ძალიან საინტერესო ამბავია. თავისთავად შეხვედრაში არაფერი ტრაგიკული ჩემი აზრით არ არის და აბსოლუტურად ნორმალურია. მე მგონი საქართველოსში არც საექსპერტო წრეებში და არც პოლიტიკურ წრეებში, მათ შორის რუსეთს მიმართ რადიკალურად განწყობილ, რადიკალურად უარყოფითად განწყობილ პოლიტიკურ წრეებში არავინ საუბრობს იმაზე, რომ საერთოდ არ უნდა ველაპარაკოთ რუსეთს. საუბარი და კამათი ძირითადად მიდის ფორმებზე, თუ რა ფორმით უნდა ქონდეს ჩვენ ოკუპანტთან კომუნიკაცია. ამ შემთხვევაში მე ადრეც აღნიშნე და ეხაც გავიმეორებ თქვენს ეთერში, რომ ჩემი აზრით მთავარ პრობლემას წარმოადგენდა კომუნიკაციის ნაკლებობა, როგორც სამოქალაქო თუ გნებავთ პოლიტიკურ წრეებთან, ისე სრულიად საქართველოს მოსახლეობასთან. ჩვენ რომ პრაქტიკულად პოსტფაქტუმ არ გავგეგო ამ შეხვედრის შესახებ, ან ძალიან ცოტა ხნით ადრე გავიგეთ, ვიდრე ეს შეხვედრა შედგებოდა, მე მგონი, რომ ამხელ აუძაური ამ ყველაფერს არ მოყვებოდა. ამ კომუნიკაციის ნაკლებობამ დატოვა ძალიან დიდი სივრცე კონსპირაციული თეორიებისთვის და დღეს ხელისუფლების ოპონენტებს აქვთ საშუალება იმაზე ისაუბრონ, რომ ეს იყო რაღაც პირისპირ შეხვედრის ან პირდაპირი დიალოგის პირველი პრეცედენტი რუსეთ-საქართველოს შორის 2008 წლის აგვისტოს ომის მერე. Ну, თუმცა ფორმალურად ალბათ ხელისუფლებასაც აქვს არგუმენტი და აქვს საუბარია იმაზე, რომ შვეიცარიული მხარე შუამდგომლობდა ამ ყველაფერს და ეს ფორმალურად არ შეიძლება ჩავთვალოთ პირდაპირი დიალოგის ფორმატად. თუმცა, ну, კიდე ერთხელ ალბათ თავარ პრობლემას წარმოადგენდა ზუსტად ის კომუნიკაციის არარსებობა და საერთოდ სტრატეგიული კომუნიკაციის პრობლემა ხელისუფლების მხრიდან შეინიშნება საკმაოდ ხშირად, რა. ალბათ ჯობდა, რომ მეტი გწოდნოდა და უფრო ადრე გწოდნოდა ამ შეხვედრის შესახებ. თუმცა, დიახ, როცა საუბრობთ ამ შეხვედრაზე, შენ ახსენე, რომ შვეიცარია გამოდიოდა შუამდგომლის სტატუსით, ასე რომ ვთქვა, თუმცა შვეიცარია არის იმ სახელმწიფოებს შორის, რომელიც ალბათ არ გამორიცხავს იმას, რომ პირისპირ დავრჩით რუსეთთან, ხო, მის სტატუსიდან გამომდინარე. სტრატეგიული კომუნიკაციების პრობლემა ახსენე შენს და აი ერთ-ერთზე რატო არისო ეს შეხვედრა, ერთ-ერთზე გამართული მოლაპარაკება რუსეთთან და თუ იყო ერთ-ერთზე გამართული მოლაპარაკება რუსეთთან, მაშინ რა საფრთხეებს შეიცავს? იმიტომ რომ ხშირად საუბრობთ, რომ მარტო არ დავრჩეთ რუსეთთან მოლაპარაკებების მაგიდაზე, რატომ, რა არის ასეთი ცუდი ერთ-ერთზე დარჩენაში? ხო, ბუნებრივია, აჯობებდა ალბათ, რომ ამ შეხვედრის შუამავლის ფუნქცია ამ შეხვედრაში ეტვირთა არა შვეიცარიას სიტყვაზე, არამედ ეტვირთა დაუშვათ შეერთებულ შტატებს ან ევროკავშირს, ან უფრო დიდ აქტორს, ვიდრე შვეიცარია. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ შვეიცარია ზოგადად წარმოადგენს ეს შუამავალ სახელმწიფოს 2008 წლის ომის მერე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში, ცხადია, ლოგიკური იყო ისიც, რომ შვეიცარია აღმოჩნდა იმ მდგომარეობაში. რაც შეეხება პირდაპირი იყო თუ არ იყო, ჩემთვის ძალიან ძნელია ამაზე პასუხისგაცემა. კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ძალიან დიდი სივრცეა დატოვებული აქ კონსპირაციული თეორიებისთვის ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე. პირველი ის, რომ ძალიან გვიან გავიგეთ ამ შეხვედრის შესახებ და არ გაგვიგია ეს რაღაც, აი გავიგეთ რაღაცა შემოვლითი გზებით, ასე ვთქვათ, და პრაქტიკულად უკვე შეხვედრა იწყებოდა, როცა ჩვენ ამის შესახებ შევიტყეთ. არავინ, მე მგონი, საქართველოსში ამის შესახებ არ იცოდა, არც საექსპერტო წრეებში და ნახე მოსახლეობა არ იცოდა, ისედაც ვიცით. ერთადერთი არ გუში თქვა ნინო გურჯანაძე, რომ მე ვიცოდიო, რომ ეს შეხვედრა შედგებოდა, არ ვიცი საიდან იცოდა, თუ მართალს ამბობს, საიდან იცოდა, ეგეც საკითხავია. თუ არ დავით აქვე კითხავთ, ბარემ განსხვავებული შეფასებები მოყვა სწორედ შეხვედრის ჩანიშნის თემას, ან ვინ იყო ინიციატორი? ჩვენ ნახეთ, რომ ლავროვმა თქვა, რომ ქართული მხარის მოთხოვნით შედგა ეს შეხვედრა, ხომ? რაზე შეიძლება მიანიშნებდეს ეს ფაქტი? მაგის თქვაც მითხოდა, ანუ მეორეა ფაქტორი, რაც ამ კონსპირაციული თეორიებისთვის სივრცეს აჩენს, არის ზუსტად ეგ, რომ ურთიერთ გამომრიცხავი და ურთიერთ საწინააღმდეგო გზავნილები იყო. პრინციპში ეს არ იყო მოულოდნელი, რომ ეხლა ზალკალიანი სხვა სიტყვოდა და ლავროვი სხვა სიტყვოდა ამ შეხვედრის მერე. თუმცა საბოლოო ჯამში, ნუ,
ლავროვის ცოტა არ იყოს დააგდებული დამოკიდებულება ამ შეხვედრის მიმართ, ხა ჩვენ თუ მოვისმენდით მის პრეს კონფერენციას, ადვილად ჩანდა, რომ ის საკმაოდ არასერიოზულად უყურებდა ამ ყველაფერს, გაცილებით უნიშნელო კითხვებს გასცა პასუხი მანამდე, ვიდრე ამ თემას შეეხებოდა და უშოთ ეწეოდა თუ არა გაეროს ოფისში სიგარეს და ესეც რაღაც არაფრის მომცემ კითხვებს და ამის შემდეგ გადავიდა ამ საკითხზე და მანვე თქვა, რომ ფრენების საკითხი იყო ამ შეხვედრის ძირითადი სალაპარაკო თემა. რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლებას, ნუ ჩვენ მოვისმინეთ გზავნილები, რომ აქ საუბარი იყო ოკუპაციაზე, ბორდერიზაციაზე და ფუნდამენტურ პრობლემებზე, რომელიც დღეს აწუხებს ჩვენ სახელმწიფოს, თუმცა მოგვიანებით გაჟღერდა ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან ისეთი კომენტარებიც გაკეთდა, რომ კი, ისინიც პრინციპში აღიარებენ იმას, რომ შეხვედრის შეხვედრის ინიციატორი ქართული მხარე გამოვიდა, აღიარებენ იმასაც, რომ ძირითადი სალაპარაკო თემა იყო ფრენები. ახლა რაც შეეხება იმას, ამასაც აქვს თავისი არგუმენტები, ხო, ბუნებრივია, რაღაც საარჩევნო წელია, რაღაც ეკონომიკური მდგომარეობა არც ისე სახარბიელოა ქვეყანაში იმის გათვალისწინებით, რომ არჩევნები კარს არის მომდგარი, ხელისუფლება ცდილობს, რომ ყველა გზა გამოიყენოს და ყველა რესურს ჩაეჭიდოს იმისთვის, რომ ეს მდგომარეობა ოდნავ მაინც გაუმჯობესდეს, ხო, და ფრენები და ტურიზმის საკითხზე იყო დღევანდელ კომენტარებში საუბარი, მათ შორის პრემიერ-მინისტრის მხრიდან. მე სიმართლე გითხრათ, პრობლემათ არ მიმაჩნია, კიდე ერთხელ გავიმეორებ, არასწორად რო არ იქნეს ვინმეს მხრიდან ახლა, პრობლემათ არ მიმაჩნია არც ის, რომ ინიციატორი იყო თუნდაც საქართველო ამ შეხვედრის, არსებობს რაღაც კრიტიკული სიტუაციები, კრიტიკული ვითარებები, როდესაც შეიძლება ჩვენც ვიყოთ ასეთ შეხვედრების ორგანიზატორი, ის ინიციატორი უბრალოდ, თუმცა მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ საქართველოს მოსახლეობამ იცოდეს რაზე იქნება საუბარი და ეს არ გაიგოს წინადღეს ესეთი შეხვედრების შესახებ. რაც შეეხება თქვენ მიერ დასმულ შეკითხვას პირდაპირი დიალოგით და მასთან დაკავშირებულ საფრთხეებზე, ამაზე მე ჩამოყალიბებული აზრი მაქვს დიდი ხანია. მე მიმაჩნია, რომ რუსეთთან პირდაპირი დიალოგი იმ მოცემულობაში, როდესაც ის არაპირებს დაგვითმოს ჩვენ არაფერი, ჩვენთვის ყველაზე მთავარ საკითხს, ეს არის ოკუპაციის და ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების აღიარების საკითხი, გაცხადებული პოზიცია აქვს, რომ ეს არ გადაიხედება და საერთოდ არ ექვემდებარება მათი მხრიდან განხილვას, ასეთი დამოკიდებულების პირობებში მე ძნელად წარმომიდგენია, რა სარგებელი შეიძლება მიიღოს საქართველოს ასეთი ფორმატის შეხვედრებისგან. მე ერთი რამის გამორიცხვა არ შემიძლია, რომ ჩვენ შეიძლება გქონდეს პირდაპირ ფორმატშიც აბსოლუტურად პრინციპული პოზიცია, თუმცა უკეთეს შემთხვევაში მე მიმაჩნია, რომ ამ მოცემულობაში, რომელშიც ჩვენ ვართ, პირდაპირ დიალოგი იქნება უბრალოდ დროის პლანგვა და წყლის ნაყვა ასეთ საკითხებზე, ეკონომიკურ საკითხებზე და ხა აბაშიძე კარასინი, ეს კიდე სხვა თემა, ჟენევის ფორმატი კიდე სხვა თემა, ხო, მაგრამ აი ეკონომიკურ და ეს ჰუმანიტარულ საკითხებზე ისედაც ეს მსჯელობა და საუბარი დიალოგი რუსეთ-საქართველოს შორის არსებობს. ჩვენ ასეთ ფორმატებში ალბათ უფრო მნიშვნელოვან თემებზე უნდა საუბრობდეთ, რაც გაეროში ვნახეთ, მაგრამ რუსეთის მხრიდან ისეთი ხისტი პოზიციის გამო მე უბრალოდ ვერ ვხედავ პერსპექტივას, რა სარგებელი შეიძლება მივიღოთ. უკეთეს შემთხვევაში იქნება წლის ნაყვა, უარეს შემთხვევაში ალბათ გასაგებია ისედაც რა შეიძლება ამის მო. დავით, ჩვენც ახსენებ ის, რომ უმჯობესი იქნებოდა ამ შეხვედრაზე შუამავალი ყოფილიყო არა შვეიცარია, არამედ ამერიკის შეერთებული შტატები, გაერთიანებული სამეფო, ევროკავშირი, საფრანგეთი ან რომელიმე სხვა გლობალური აქტორი, ხო, საერთაშორისო არენაზე. შენი აზრით, იმიტომ რომ ხშირად არის საუბარი ამ საკითხზე, ხშირად ოპოზიცია და ექსპერტები საუბრობენ, რომ ხელისუფლება არ არის საკმარისად აქტიური, ხო, ჩვენ გვახსოვს მაგალითად პრეზიდენტ მარგველაშვილის განცხადება, რომ გაქრა საქართველოს პოლიტიკური რადარებიდან, ხო? ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ იყო შუამავალი ამ შეხვედრაზე ან რომელიმე სხვა გლობალური აქტორი, გამოწვეულია იმით, რომ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს არ აქვს შესაბამისი პოლიტიკური ნება, თუ შენც სხვა ბევრი ექსპერტის მსგავსად ფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლება არ არის საკმარისად აქტიური ამ თემაზე, საკმარისად აქტიურად არ მუშაობს? ალბათ ერთიც და მეორეს, არც ერთი ფაქტორის გამორიცხვა ამ შემთხვევაში არ შეიძლება. ფაქტია, რომ მივიღეთ ჩვენ შეხვედრა შვეიცარიის შუამდგომობით, არ მიგვიღია ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორების შუამდგომობით, ეს სამწუხაროა. პირდაპირი დაბრალება, ასე რომ ხელისუფლება არაფერს აკეთებს, ნუ ხა ცხადია, დაუშვათ ერთი მიმართულებით ამ შემთხვევაში, არაღიარების პოლიტიკა საკმაოდ
წარმატებით მიდის, ანუ არ ქონია სირიას თუ არ ჩავთვლით, ხო, ამ ხელისუფლების პირობებში არ ყოფილა ამ მიმართულებით სხვა ისეთი პრეცედენტი, ხმაურიანი პრეცედენტი, პირიქით უკან გაწევის შემთხვევებიც კი ქონდა, ანუ ამ საკითხებზე ხელისუფლება შეიძლება ითქვას, რომ მუშაობს. მე არ შემილია იმის თქმა, რომ არაფერი კეთდება, თუმცა მეორე მხრივ, ხო, ჩვენ ალბათ უფრო უკეთ უნდა აუღოთ ალღო იმ ცვალებად ვითარებას საერთაშორისო არენაზე, რომელთანაც საქმე გვაქვს. ხედავთ, რომ გლობალურ ფაქტორებს აქვთ რაც განსხვავებული ინტერესები, სხვა მათ შორის ერთმანეთთან აქვთ ხშირ შემთხვევაში სერიოზული ასთა სხვადასხვაობა და ასეთ მდგომარეობაში ძალიან რთულია, მაგრამ აუცილებელია, რომ საქართველო მუდმივად იყოს მათ დღის წესრიგში. ჩვენ თუ ნახავდით ზელენსკისა და სიტყვაზე ტრამპის სატელეფონო საუბრის ტრანსკრიპტი, თუ იხილეთ, იქ ძალიან რთულია ხარ, რომ ტრამპისნაირ ადამიანს აზრი შეაცვლევინო უკრაინისა და საქართველოს პრობლემებზე, იმიტომ რომ არგუმენტი აქვს, რომ მე ჩემ დროს არ დაგიკარგავ, თქვენ ყირიმი ობამას დროს დაკარგეთ და მე რა შუაში ვარ, ხო? აი, როცა ასე ფიქრობს. ხო, მაგრამ ზელენსკის ელაპარაკება სამაგიეროდ. ხო, ჩვენს პრეზიდენტთან მხოლოდ ფოტოსირო. ხო, ეს კიდე გასაგებია, ნუ ხა აქ ბევრ რამეზე შეიძლება გქონდეს ჩვენ აქცენტი და სხვადასხვა მხარეს შეიძლება სხვადასხვა რამეზე გააკეთოს აქცენტები. მე არ მიკვირს, რომ საქართველოს პრეზიდენტს ამერიკის პრეზიდენტი არ ელაპარაკება, იმიტომ რომ ალბათ არ არის ალოგიკური, რომ უფუნქციოდ დარჩენილი პრეზიდენტის პრეზიდენტთან ასეთი ამსიგზე და ასეთ გლობალურ თემებზე საუბრისთვის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს არ სწალი. პრემიერები კიდე სამწუხაროდ ძალიან ხშირად იცვლებიან საქართველოში და სანამ რამე შეთანხმდება მათ შორის სატელეფონო თუ პირადი შეხვედრის საკითხი, იქამდე შეიძლება პრემიერი შეცვლილი იყოს საქართველოს. ანუ ასეთ მოცემულობაში, როდესაც ვარ, არ არის გასაკვირისო ზელენსკის ელაპარაკება და საქართველოს ლიდერს ვერ ელაპარაკება სიტყვაზე. თუმცა ორივე ფაქტორის აბსოლუტურად ლეგიტიმურია. მე გეთანხმებით იმაში, რომ შეიძლება მეტი აქტიურობა იყოს საჭირო, თუმცა იმის გამორიცხვა, რომ აბსოლუტურად სხვა რეალობაა დღეს სოფლიოში და სხვანაირად ფიქრობენ სოფლიო ლიდერები, ჩვენ გვაყენებს კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში, რომელსაც ჭირდება ალბათ მეტი დაფიქრება და მეტი მუშაობა. დავით, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, კიდევ ერთ კითხვას დაგისვამ. საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, რომ არ შეიძლება საქართველოს არ სცადოს რუსეთთან დიალოგის და დიპლომატიის გზაო. დღეს გახარიამ გააკეთა განცხადება პრემიერმა, რომ იქ სადაც შესაძლებელია გარკვეული პროგრესის მიღწევა და დაძაბულობის მოხდაო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ესო. ორი წამყვანი ფიგურა ქვეყნის აცხადებს ამას, მესამე სექტორი და ასევე პოლიტოლოგების ნაწილი, ასევე სამოქალაქო აქტივისტები ამ ყველაფერს, ამ შეხვედრას კოლაბორაციონიზმის საფრთხე დაღიქვამენ. ანუ ამდენხნიანი პაუზის შემდეგ, ანუ არსებობს თუ არა მართლაც რაღაც ესეც საფრთხე კოლაბორაციონიზმის და თან შევაჯამოთ? დიახ, მე არ მივიწყო. რატომ მანდა მაინც ახლა მოკლედ? მესმის, მე არ მივეკუთვნები არც იმ ექსპერტთა კატეგორიას, რომელსაც არ შეუძლიათ რომ ჩამოახჩო ვერიტყვიან ცუც ვერაფერს ხელისუფლებაზე და არც მათ კატეგორიას, ვინც ყველაფრისგან აპოკალიფს ხატავს. მე მიმაჩნია, რომ ასეთი რადიკალური შეფასებებისგან ისეთ საკითხებზე, რომელზეც ჩვენ დღეს საუბრობთ, ცოტა თავი ჯობია შევიკავოთ, იმიტომ რომ მესმის პოლიტიკოსები ასეთ განცხადებებს ყოველთვის გააკეთებენ და ამაში უცნაური არაფერია, თუმცა ექსპერტების მხრიდან მე უცნაურობა ხოლმე ასეთი აპოკალიფსის დახატვა ხშირ შემთხვევაში. საფრთხეები რუსეთთან პირდაპირი დიალოგის ფორმატს რა თქმა უნდა აქვს და ამაზე ძალიან ბევრია დაწერილი, ძალიან ბევრია ნალაპარაკები და საექსპერტო საზოგადოების სოლიდური ნაწილი ჩამოყალიბებულია იმაზე, რომ ჩვენ არ უნდა გავრისკოთ მსგავს ფორმატში რუსეთთან შესვლა. თუმცა მეორე მხრივ ასევე თანხდება მათ შორის საექსპერტო საზოგადოება ჩემი აზრით იმაზე, რომ ჩვენ რუსეთთან კომუნიკაციის არხები უნდა გქონდეს. ну, ძირითადად ვეხმობთ ყველანი იმას, რომ ეს უნდა იყოს ჩვენი მეგობრების შუა მდგომლობით, ან ისინი უნდა იყოს არბიტრები, გარკვეულ წილად ჩვენ შორის ისინი უნდა იდგნენ, რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ რაღაცა მახეში, რაც აბსოლუტურად რეალისტური სცენარია, როდესაც საქმე ყოფს რუსეთთან. პრემიერისა და პრეზიდენტის განცხადებები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ და შეფასებები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, გაეროში პრეზიდენტის სიტყვა, რომელიც ჩვენ ნახეთ და ჩვენ ცოტა გაუგებარი დარჩა იქ, რას გულისხმობდა პრეზიდენტი ამ რაღაც ახალი გზების ძიებაში, ის რა მარტო ორნაირად რო ერთი ამბობდნენ, რომ ეს არის არსებული ფორმატების უბრალოდ გაუმჯობესება და მეორე ამბობდნენ რა სხვა გზებზეა საუბარი.
პრემიერის ზავნილი იმის შესახებ, რომ ოკუპაციის პრობლემის ან ფუნდამენტური პრობლემის მოგვარება ძნელია, მაგრამ არსებობს საკითხები, რომლის მოგვარებაც შეიძლება მარტივად და ჩვენ ვეცდებით, რომ დაძაბულობა ნებისმიერ დონეზე შევამციროთ. არ ვიცი, ეს რისკები ალბათ თვითონ ხელისუფლებას კარგად უნდა ქონდეს გაცნობიერებული, თუ ის ამ დაძაბულობის შემცირების გზად ირჩევს რუსეთთან პირდაპირ დიალოგს, სავარაუდოდ უნდა ნაფიქრის ქონდეს იმაზე, უნდა მოყვეს ამას. მე არ მივეკუთვნები მათ კატეგორიას, ვინც მომხრია რუსეთთან პირდაპირი დიალოგის ყოველგვარი ესეთი პირობების და შუამავლების გარეშე. დავით, ბადლობა უნდა გადაგიხადო, უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ. დროში ვარ შეზღუდულები. დავით ბრაგვაძე საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენი Skype სტუმარი და მიმოვიხილეთ სერგეი ლავროვსა და ჩვენს საგარეო საქმეთა მინისტრს დავით ალკალიანს შორის შეხვედრის ირგვლივ რაღაც გავრცელებული ამბები.